Partea Ranina solo concertistul se mzadeba. Tura repertoar țarmoa din Mungerlebe, am ieșit să facem pro detalura, tavat stunrebi sau reven, șemog vertinen, partea Ranina. Sam Hotrohan Zvaneli, Sosokova Leșuli, da, Ranina Smungerali, Saba Pekrișul. Tilom și dobisa, da, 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 ușindeli, tidi emoție, bisedrami, șemde, amagle, buligan, obit, șemde, ce ai trebuit, ce ai zis, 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 istorie trom David Scott Saubar, Rodrici, Ramdeni Celia, Ratsuarte, Rianina, Arce Bobsta, Makurevli, Sinașe, Arce Bobsta, cu niște repertoare. Ce am și să arăt, exuzit elih de barat, ce în ucoșevi grebet, te dau izcet, te uartam, sunt muscalul, sunt caroși, calacuri, muzici, se da, în popularul, sunt grebis, utrit, magram, prodidi istoria, haust, tan, rma baușo, biden, olebul, titul, cevri, maudivart, folclorul, sunt caroda, halhuri, ansamble, bismam, grebi, avit, saicli, se ugalub, asta, ce idro, ca și și. Mama David is galublebi, amadrov da dansam sahiubas mamgherlebi, dar nu paralel regim și calacuri si vreri si parul ecologic, o magram, raga se se mobilul džgupat, ceamo calibeba, da quartet ad garda, kmna bunem brivere, raga se etapis cemdeg mohta, da, oreta stramecel supe, raga se dubari, tan maciori sahel co debat, sahelic, ce ne džurpasi megubris, natlied mojih senei, tom ne șuit, kad sa smamgherali. Nicolas Kiroalizer, un mat, ce gurci e Sahelida, tan ehmaureba im repertuars da im șemokmedebit mhares, rasas ceunț armovat gentimitor, marto kalakuri simgherebi arab, ceunț repertuar și da, mitu pro vidrul mhares armovat cent, kalakuri simgherebi sa eclisio galuba, maciori kalakuri simgherebi, ai sit guaranina, soretaim samgheris nișnaus, gurț. Orera, nanina, ranina, e hotitul simgherași. Vicite, sari, samgherisi, da, nu ce înseamnă marti, odgamo sa atkveli, rocopili, otan musicalul samgharo sa ndaka, apșirebuli termeni. Da, si naurulit, pili, ho, sa. Nam duila, si da, macior, spoela e na zero, cargat gamo itmeba, gamo itmeba, e seti, în turcșii, rad guicevs, castrolul zic, opna, ucoile, ta nurti, e tot bebida, e seti, e un ebiro, ce mi se ahele, ari ranina, ta ara, ragața, e seti, ro, e na mohite, ho, e seti, sa si am un obru, am bauia. Am exuzit lizgan mă luba și am avut de aici niște lovani factori, roele albumi gama veți, tipo italian magari gastroli Germania și da, e ca simbolul rea cu șintel gama ce vișe în Germania și ți-a fost albat saba. Am aram marto pe urtis gulse mat că robi sa tis, aram ce e ai musicaluri culturi și asa ta nadați. Și să bam și să tais de disiharul mere, gad mă vei arăta, gad mă vei arăta, este pandemia, da, am pandemia, am zis, mă beuri, am guasau la o proșegua ca și era, am beuri și am cum de biti colectiv pandemii, zberiu, ci da, ișa la samțu harot, da, gad se vei gada scoaperda, sam arot gada scoaperda, ma ciori. Ai pierit tu proșegua. Ai zus, da, te am ișa la vani, gad se mohtal, da, gad se vei gamut, da, gad se ceasa barebeli, gad se carpehile bida. Sirtulebi, am pandemia, ma ciovis repertuarii s-au sazrisit, ce ha, tot așa și concert zero, și s-au obrăzit o pandemie, speriu ce am ocalit, dar retro simgherebi, from mogui, mogui da, da, ce mogui ahlou, da, ce ni ve gahta, ce ni ve surul din gamon binare, ha, ta, ta, lien beur, ta, uis, pali droiu, cum eu hedavat, online sam carosi, conda mi si pupune baro, ce ucre bili ca uit home, an online, ani se da hrula, ce ni twista, am beur meca din obis proces și am ocalit, dar arată ce ceni repertuari, retro simgere bisken video, da, macioris ca avat soț letra, zgarcoule, elemente pe urmă, da, atenție, am ocenit, am ocenit, levis, snobili musicaluri, gundebis, repertuari, snobili compozitori, bismir, șecmire, ședeure, birat, dacă au și rebulia jazz, tan, pop, tan, arga dauit, rebul, zvel, harmonie, tan, da, agerozi, da, scrași, da, dau cu idetrom, biroli, se rotcua, trebuie să-ți seriozul iganat, ca de a cam de beuri concert, ce-a cu itare, biat, cum da, ce înseamnă istoria asta, nahlos, beuri concert, iți. Sa televizor, gada ce mai mai de sfada sau proiecte. Da, e ca o serie de ganați, ca de retro simgherebit, ți-a arătat, mai ciori, ca soțhalebuli, soțhalebuli.
შესრულებით, ინსტრუმენტალთან, კლასიკური გაგებით, რაც ჯაზის ტრიოს ახასიათებს, ეს არის კლავიშის, დასარტყამი ინსტრუმენტების და კონტრაბასის, ბას-გიტარასთან მონაცვლეობით, თანხლება მუსიკისა, მათ შორის საბას აყვირზე, გიტარაზე, სხვადასხვა მრავალფეროვან სიმღერებს შევთავაზებ ჩვენ საზოგადოებას და გვექნება ესეთი არაჩვეულებრივი დღე, მე მგონი, იმიტომ რომ ვემზადებით და გუშინდელი დღის გამონაკლისიდან გამომდინარე, მე მგონი ხმები შენარჩუნებული გვექნება, დიდი ემოციები დღემდე მოყვება და რა ვიცი. Ფიქრობთ, რომ ძალიან კარგ კონცერტს შევთავაზეთ საზოგადოებას. საბა, სოსომ გარკვეულწილად ისაუბრა რეპერტუარის შესახებ, რომელიც ასეთი მრავალფეროვანი არის და გამდიდრებული სხვადასხვა მიმართულებით, ასე ვთქვათ, და იმის შესახებაც ითქვა, თუ რა კუთხით წარსდგებით, ვთქვათ, მაყურებლის წინაშე 29-ში. თქვენგან უფრო მეტი კონკრეტიკა გვჭირდება შესაბამისად ამ კონცერტის შესახებ, რომ ეს მოლოდინი, რაც აქვს მაყურებელს თქვენთან შეხვედრის, უფრო მეტად გავაღრმავოთ ეს ინტერესი და სურვილი დასწრების. Მე მოგეხსენებათ, ვასრულებთ უმეტესად რეტრო სიმღერებს, მისი კონცერტი იქნება და საინტერესო არის ჩვენთვისაც ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მთელი რეპერტუარი გადავახალისეთ ახლებურად და ცოცხალი ბენდი ამაში ძალიან გვეხმარება. უფრო მეტი თავისუფლება გვაქვს, უფრო მეტი იმპროვიზაცია მოდის და აი ბოლომდე ჩართულები ვართ ამ პროცესში ჩვენც და აი ყველანაირად საინტერესო პროცესი არის როგორც ჩვენთვის, ასევე ვფიქრობ მაყურებლისთვისაც. აი გუშინდელი დღე კი ბატონო, ჩავარდა გეპატიებაც, გეპატიება ყველას, თუმცა ჩვენი არ ჩავარდა. მაინც რაღაცნაირი განწყობა მოიტანა ამ ყველაფერმა, ნუ ბუნებრივია ხა, რა ვიცი. ასეთ ეროვნული შეგრძნება მე მგონი ბევრი არ გქონია. გქონია როგორ არა, მაგრამ ანუ ჩვენ შევიკრიბეთ იდეაში შრომის უნარიანობის, აი რაღაცა მოგვინდა რომ კიდე და ღამის 2 საათამდე აი პირდაპირ გეუბნებთ ამის რომ მორჩა უკვე თამაში ღამის 2 საათამდე ჩვენი საქმე გავაბეთ რომ ანუ ერთად ვიყავით. კიდევ ერთხელ რატომაც ვახსენე ეს თემა რეპეტიციები. როგორ მიმდინარეობს რეპეტიციების პროცესი, რამდენად ითვალისწინებთ ასე ვთქვათ ერთმანეთის აზრს, თქვენ სამხატვრო ხელმძღვანელი გვწანდებით, რა თქმა უნდა დაიჯეროს ხო კვარტეტმა და დანარჩენმა წევრებმა თქვენი გადაწყვეტილება და სურვილი, თუმცა ალბათ რა თქმა უნდა კვარტეტის წევრებს აქვთ საკუთარი სურვილები, შემოთავაზებები, იდეები, რასაც ითვალისწინებთ. ძალიან კარგი შეკითხვა, მადლობა ამისათვის და მე ესე მინდა აღნიშნო, რომ რაღაც გარკვეული, ну სიმბოლურად ასე ქვია, რომ მე ვარ სამხატვრო ხელმძღვანელი, დამფუძნებელი და რაღაც რაღაცეების, ანუ აუცილებლად ვინმე მესაჭე საჭიროა, რომ რაღაცებს უხელმძღვანელოს, თუმცა გადაწყვეტილების მიღებაში აბსოლუტურად გუნდური პრინციპი გვაქვს, შესაბამისად თითოეულ წევრს თავისი წილი სიტყვა ეთქმის და გადაწყვეტილების მიღებაშიც თანამონაწილეა. როგორც რეპერტუარის თვალსაზრისით, რაღაცა სიახლეების ან პროექტში მონაწილეობა არ მონაწილეობის კუთხით და რაც შეეხება რეპერტუარს, ანუ სიმღერების ამბავს, ნახეთ როგორი რამეა. თვითონ გკარნახობს გარემო რა სიმღერა უნდა შეასრულო. მაყურებელი თვითონ გთავაზობს, ჩვენ სოციალურ ქსელებში ძალიან ხშირად გვეუბნებიან, იქნება სიმღერა შეასრულო, იქნება ეს ჯობია. ხო, რა თქმა უნდა, შენი ნიშა გაქვს და ამ ნიშაში ცდილობ რომ ეს რეპერტუარი ჩააჯინო, მათ შორის რაღაც გარკვეული საავტორო უფლებებით შეზღუდვებიც გვაქვს და ვცდილობ შევასრულოთ, მაგრამ ხან შეზღუდვებია და ნელ-ნელა ამ კარსაც ვაღებთ უამრავი კომპოზიტორი, ვინც წერს ამ შედევრებს. თანამშრომლობთ მათთან და გვიხსნიან ამ კარს და აქვე ძალიან დიდი მადლობა მათ და მე დარწმუნებული ვარ, რამდენიმე შემოთავაზება გვაქვს რომ საავტორო სიმღერას გაჩნდეს ჩვენს რეპერტუარში, ჩვენეული ხედვით სხვა ელფერი შემოგვაქვს თითოეულ ჩვენგანს, მათ შორის ინსტრუმენტალები, ვინც აკვავს აი ამ ჯაზ ტრიო ინსტრუმენტალის თვალსაზრისით, უნიჭიერესი ახალგაზრდები არიან, რომლებიც თავიანთ ნიშას, თავიანთ წვლილს საკმაოდ ესე მყარად ამყარებენ ჩვენს რეპერტუარს. მათ შორის ყავს ძალიან ძვირფასი ხარდამჭერები და მეგობრები და მასწავლებლები და მე ვისარგებლებ შემთხვევით, დღეს დაბადების დღე აქვს ჩვენს მეგობარს თამუნა თალაკვაძეს და აქედან მიულოცავ დაბადების დღეს, რომელმაც უკვე დიდი როლი ითამაშა რანინას შემოქმედებით სამყაროში და მისი არანჟირებით და მისი აი ამ პედაგოგობით საკმაოდ ბევრი სიმღერა არის ჩვენს რეპერტუარში და ვაგრძელებთ ურთიერთობას, ვაგრძელებთ მუშაობას და პირდები საზოგადოებას, რომ აი ესეთი პრინციპით, რაღაც გარკვეული თავმდაბლობით, ხალხის შემოთავაზებით და მე ამ
საავტორო უფლებებთან მიმართებით ყველაფერს ისე გავაკეთებთ, რომ გავამრავალფეროვნოთ ჩვენი რეპერტუარი და ვასიამოვნოთ საზოგადოებას. Რა თქმა უნდა, მაგათ გარეშე წარმოუდგენელია ჩვენ რამის წარმოადგენდე და რამე გააკეთო. ხელოვანისათვის უპირველეს ყოვლისა არის მნიშვნელოვანი ის, რომ შენმა მსმენელმა, შენმა მაყურებელმა დაგაფასოს და ყველაფერი მერე. თქვენ ქვით, რომ დისკი, ერთი დისკი უკვე გამოიცა და ახლა თუ არის საშუალება იმის და მუშაობთ თუ არა იმაზე, რომ კიდევ გამოსცეთ შემდგომი დისკი და წეღანახსენა სესო ასევე საავტორო სიმღერები, ასე ვთქვათ, ხო? ამ კუთხით რომელ კომპოზიტორთან გაქვთ ახლა მუშაობა დაწყებული და რა სიმღერები შეიძლება რომ ველოდოთ საუბალოთ? მოგეხსენებათ, ერთი დისკი უკვე გამოვეცი 2019 წელს, სადაც გვინდოდა რომ გვეჩვენებინა ყველა ის ჩვენი შესაძლებლობები და მიმართულებები, სადაც ვართ და რასაც ვასრულებთ. ვფიქრობ, რომ მეორე ალბომს როცა გამოვცემთ, უკვე იქნება კონკრეტული ხაზის და კონკრეტული მიმართულების უკვე. და აი ეს სიმღერები, ეს რეტრო სიმღერები რომ შევიდეს უკვე მეორე დისკში, ძალიან კარგი იქნება და შეიძლება მუშაობთ. ხო, აი წაგანაც საუბრობდით მე და სოსო, რომ შეიძლება ესე ვიზუალური სახე არ ქონდეს, მაგრამ ვირტუალურად გავაკეთოთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველაფერი მაკეტკენ მიდის ნენდება. ტაძარში გალობა ახსენეთ სოსო და აუცილებლად უნდა გკითხოთ, ვიდრე დავასრულებდეთ ჩვენ საუბარს და ასევე საუბრის ბოლოს შევახსენებთ ანონსის სახით, როდის და სად გამართება კონცერტი. ტაძარში გალობა რამდენად დაგეხმარათ სამომავლოდ, რომ ასე პროფესიონალებად ჩამოყალიბებულიყავით და რას ნიშნავს ზოგადად თქვენთვის ეკლესია და ეკლესიაში გალობა? ძალიან დიდი მადლობა, კარგი შეკითხვა არის და დაგვეხმარა კი არა, დღემდე გვეხმარება და გვაძლევს ძალიან ბევრ რამეს. ბუნებრივია, ეკლესიასთან ურთიერთობის გარეშე წარმოუდგენელია რამეს მიაღწიო. შენი და ღმერთის ურთიერთობა იმ ნიჭებით, რაც მან მოგცა, შენ თუ არ გადმოეცი და დააბრუნე, ჩააბრუნე შენს აი ამ სამყაროში, გამორიცხულია ან პროფესიულ მუსიკაში მიაღწიო წარმატებას, ან თუნდაც ფეხბურთში, რაც გუშინდელი შედეგი იყო. ვერ ავწდებით მაინც ამ ფეხბურთს. და მე ესე ვიტყოდი, რომ ჩვენ აი ახლა ალბომზე ვსაუბრობდით და ის მრავალფეროვნება, რაც წარმოადგენთ ალბომში, ეს არის ხალხური სიმღერა, საეკლესიო გალობა, ქალაქური მუსიკა, ანუ ქალაქური ფოლკლორული ნიმუში, პროფესიული მუსიკა, მათ შორის უცხოური სიმღერები. ეს არის ერთგვარი მრავალ ენაზე რო საუბრობ თავისუფლად, აი ესეთი რამ. ან ჩვენ შეგვიძლია ხალხურ სიმღერაში აზროვნება, საეკლესიო გალობაში აზროვნება, მერე პროფესიულ მუსიკას თავისი მიდგომები აქვს, ჯაზისა თუ ეს საესტრადო სტილის და ქალაქური სიმღერის სტილი, თავისი მუსიკალური თვალსაზრისით, სასცენო ხელოვნების თვალსაზრისით, რაც გვეხმარება ერთგვარ მრავალფეროვნების წარმოდგენაში ჩვენი მსმენელის და მაყურებლის წინაშე. მადლობა ჩვენს მსმენელებს, იმიტომ რომ ამას ხშირად აღნიშნავენ, რომ შეგვიძლია ამის გაკეთება და არსებობს კრიტიკა, არსებობს შეფასება და რა თქმა უნდა ჩვენ თავს ვუყურებთ კრიტიკულად და რაღაც რაღაცებს დავსახავთ და ვაფასებთ კიდეც საზოგადოებიდან გამომდინარე, როცა გვეუბნებიან რომ თქვენი შეხმატყილებულობა არის სასიამოვნო საზოგადოებისთვის და მადლობა ჩვენს მსმენელებს კიდევ ერთხელ ამ ყველაფრისაც. საბა, შევახსენოთ მაყურებელს თუ სად, როდის გაიმართება თქვენი არაჩვეულებრივი სოლო კონცერტი? ესე იგი ხუთშაბათს 29 რიცხვი. პარასკევს. პარასკევს. 20 საათზე ოტიუმში გვექნება სოლო კონცერტი ბენთან ერთად. ხუთშაბათს მზად არის უკვე საბა და ალბათ ალბათ. მანამდე უნდა რომ შევიდე სცენაზე. რომელ საათზე ესეც რომ დაგვიწერო? 20 საათზე. წარმატებებს გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები. აუცილებლად მომდევნო გადაცემებში სიახლეებით გელოდებით ისევ. კვარტეტ რანინას სამხატვრო ხელმძღვანელი სოსო კოპალეიშვილი და რანინას მომღერალი საბა ფეიქრიშვილი იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები.